am xuchat bătrâns și dar vii tarasele uzuri să cumi ne bisul prica uaps. Prostorat am băvi am ze rogur gâhta tarasele uzuri tătșe buli să cumi absolut orat este camis nule, cadă xarșul da tân serioșul business. Acat sîțe la mego probit, mere are sucă idee, da idee sucă măcua concretului să cumi. Sakme, romelic lebisin, dacă vrei, mecarme obare, i sam drum de gizeldeba, tatăl meu armoi ginet, pandemii spirovevši, rad se vrogul, i-a ubral chiar gizeldeba, da, gizeldeba, operireba, s-a numit partodeba. Da, mismi mart, business-i smi mart, producti smi mart, interesi matulops. Hoda, ești hucha batista, ești ogada PMG standard, ești are, ești om, sakme ne vizitru am dros eterši, mana manjgala zet, ești sruliat sti ara standardului, midgumizda, stilis, keramic osebis, humska guacnobs, kogunebi red keramic product sidan, asta e semul picre, ce s-a volit situa, tanacin supe, trei oși ga ogzele, sau bars, bidre, sakme ne vizitru morgi istorie, tatkva, ti oși dobis. Salami. Aba, salami te gândeam rahteva, ramba uigur. Mă gândeam, mă biro, mă stăiți pe ragat să prua araseriozulat, da, mere da mere. Oh, araseriozulat, ho, na, hai, sal, kevit, cu araseriozulat, mere megobroba, mere, ho. Rauba. Rauba, meoba, ragața, eri. Ho, principiul și asta, am artlat, tumca, am adamianep, sunt odată ragața, ca în schoia bulică, ca te par, ragața, terapie, smuna, hoț, da, s-a bolut, ceam și muhta, isom, rați-mi o lasă, zalia, mi-o aș da, pati, și ceme, se niari, în adamianep, rom, să scuși, ți-o repara, interese. Da, mudim, atunci, atrom, tviton ragața, ageton, tviton, ihunen, ragața, sucopilevi, ragața, detale, bivon, da, harihunen, scuși, ți-o repita, ca ebule, tauria, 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 ți-o repa, șeivson. Este tia, da, mi-o scuși, ți-o repa, și scuși, ar opere. Este ადამიანები არ არიან რაღაცეზე სოციალურად აგრესიულები და ასე შემდეგ. Მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო ნაკლებად აკეთ ზედმეტი თავისუფალი დრო ადამიანს უკეთესია. Ანუ რაღაც უნდა ვეთქვა, რაც უფრო მეტად დაკავებულია. Რაც უფრო მეტად დაკავებულია და ამ ადამიანმა კონკრეტულად თაკომ აი ეს თავისი დრო და თავისი სივრცე მთლიანად აითვისა. Ორი კონკრეტული სამსახური აქვს, თავისი საყვარელი საქმიანობა ორი, ერთი ეს არის ახალი თეატრი, სადაც უკვე წლებია 15 წელია პრაქტიკულად დოისთან ერთად მუშაობს და ის არის სპექტაკლის იმიჯის შემქმნელი. Să vedem, ai scola ai apișa, ai ai posteri, ai misi șekmilia, da, da, s-a interesat, da, da, s-a creativul, ai mi martule, bit, ma gram, ax, meu, ai sac, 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 meu, აღიმებული სახე და გაღიმებული წითელი ტუჩი და უძვაში აღმოჩნდა. Გაქვს, ხო ხედავ? Ну განწყობასაც ქმნის. Კი, ცალსახად, იმიტომ რომ ალბათ აი ეს რომ ხასიათი აქვს ამ ყველაფერს და არ არის ჩვეულებრივ სტანდარტში მოქცეული, ეს ყველაზე მეტად მიმზიდველია ადამიანისთვის. Მე მაქვს ქოთანი, რომელიც იღიმება და გეპრანჭება და რაღაცა ხასიათი ქალის ის ისე. Ნიღბები. Ნიღბები. Că ești cu șarșendeli bun. Tica, să cumpăși martoara. Tica martoara, este să-ți megobre bise că te buli business. Să obții să gădănați cele buli. Tica xata, tica cu xata să xebs, ziritada da picrobso. Mă îmi gândeam am pandemiz, da am nihbis perioadă ce adamia ne să xis. Da ne xis deficiti gămici da dami tău xata. O mis megobre da partner, da tău cu message bziari supra gădăsul. Iba tădă. Tia. Ორი არიან ამ საქმეში. Შეხოთაშორის ძალიან საინტერესო ნამუშევრები აღმოჩნდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი თავიდან ეს ვისი იყო და ძალიან მომეწონა. რუსთაველზე თუ გაივლით, რუსთაველის გამზირზე ნახავთ კერამიკურ ფილებს. Romelic არის ret keramikis damzadebuli, Shota Rustaveli, misi aforizmi da Tavakarishvilis ძალიან კარგი მინიატურები გამოსახული ორ ენოვანი. Ეს მათი პროექტი იყო. Rustaveli პრაქტიკულად შეიძლება იყოს როგორც იტყვია დამისამართ და უკვე ეს მათი იდეა იყო და პროექტის განხორციელდა. Ძალიან მომწონს, მიუხედავად იმისა რომ ბევრი კრიტიკოსი ყავდა ამას, ისინი ამ კრიტიკას ძალიან ღია და ძალიან ისე ღებულობდნენ, იმიტომ რომ ფიქრობენ რომ რაღაცები გასათვალისწინებელიც არის ასე დროს ყოველთვის, იმიტომ რომ ხანდახან არის ჯანსაღი კრიტიკას და იდეის მოწოდებაც და აქვთ პროექტი რომ მაგალითად ინელა გურგულიას ქუჩაზე გააკეთონ ის მუსიკალური აბრებივით იყოს ანუ ადამიანი რომ გაივლის იქ ღიღინი წაიკითხოს რაღაც ფრაზები. Სიუჟეტსა და აქვს.
Scotiși ăsta cum îți harom ai sabudarul ciabukshi ro ari tiham gheris sau bavshobeș zaan medicinebo da da. Aghmoșta rom tsurme martlam gheris tiham. Da șen tiham gheris. Tiham gheret rasta. Da vekin takos tika da orkvi tikhas tika da ork. Dghes tikas motivebze. Și da atsrili khar. Atsrili va. 5 G's efektia. Amușavda, როგორც იქნა, amușavda. Da, ager movaherxe minda gitkhat, gamonaklisi var da. Anastahmonebit chav dghes dili davregistrerti ukve da. Shemdeg super. Meore dozaze. Meore dozaze ukve 31-shi gaol da amboben ro 5.96 G's davijer. Vitats iknebit, iknebi isa. Va gavskhivosnde faktiurat. Gavskhivosnde faktiurat, ogot nigebs mains ar movishorep minda gitkhat. Bolomde vidre tsamali ar ikneba am ambis shemoghebuli. Tiham gheris. Manas uqors imghera. Minimum mosmena. Vici ro tqbeba am melodiebit, rasats sakmianebis melodia qpia da minakhot misi morigi siujeti. Ჩემი აზრით ბედნიერია ყველა ის ადამიანი, ვინც ახერხებს თავის შემოსავალი ქონდეს იმ საქმიდან, რომელიც სიამოვნებას ანიჭებს, იმიტომ რომ ის საქმე, რომელიც სიამოვნებას განიჭებს, მგონია რომ გამოგდის. ბედნიერებაა, როდესაც ადამიანს აქვს საშუალება იპოვოს ის პროფესია, რომელიც სიამოვნებს და გამოსდის. Trebuie să-i ajut atât gai gheb, am situat zare, dar și rat mi-a mogas meninat. Albat rusas cu sit schore, bitar schore, da sa utari ginda, bat arada di disiamone, bicia, sa mașic de bahol mease. Gzașe ca ce șeh de bata crepsta, ikbiok slebisti rome gubarta nertat zamoitro. Tiet și arebuli pulit pirulat sa reba e birida, mere tiha, mere gumeli. Ahlașe cu taze mușa obstetri pile bit, italic adit, la tmonda cartuli tihit. Unde rom gola periat gilobrivi igos, uchouri ucatesia, gada mușave bulia, kenci da kiriara, ax magra, goniarom, akaurib sa se ehmareba. Erti gada ma mușave beli karhana, haris sa cețulida, tira kitit mis gola regionșia, sanam tiha șeci deba, erti pia la guino. Atkmonda, sa utar pia lepsi. Roșii stiha magali tatari salian, argi gramitista, inua gamzile, da cețlis gamzile, na mușave rebistuis. Imereți stihaze ambo pentru idealuri a cuevristuis. Ahuri tiha, pe la fristi scargi. Ciurcelit da. Pe vrisoana mușeurubit schetzeva, ca huri tihit. Profesiit ხელოვნებად მცოდნიაც ლების ისტანბულში სამაგისტრო თემა აიღო სელჩუკთა კერამიკა. დაბრუნებულმა ჯერ ფოკარის სამქროში დაიწყო მოხატვა. Მერე ნიკოლაძეში ქართველი კერამიკოსებისგან ბევრი რამ ისწავლა. თავიდან როცა გამოფენაზე რედ კერამიკის ნამუშევრები გაქონდა, ეხამუშებოდა კერამიკოსი თაკო ნოდია. ახლა უკვე მიეჩვია. Პირველად ჩვილისთვის გააკეთა მარტორქების ოჯახი, მაგრამ მარტორქებს არც ერთი არ ყავდა. წესების დარღვევა უყვარს. იდეალური სიმრგვალე, იდეალური პროპორცია, ფორმები მის ნაკეთობებს არ ახასიათებთ. აქ ყველაფერი არასტანდარტულია. ჩვენი სტილი, ჩვენი რაღაცა ეს მიმდინარეობა, რაც გვაქვს. Ну, ძალიან ხშირად არის, რომ ნორმებს ვარ უყვართ, რაც წევან თქვი, ვარ უყვართ აი იმ წესებს, რომ აი ამ სისქე უნდა იყოს, მერე აუცილებლად უნდა გაიშკურყოს, მერე აუცილებლად რაღაცა ესე მოხდეს. აი ამ რაღაც იმებს უყვართ ხოლმე, დოგმებს უყვართ, რაც ყოველთვის რაღაც საინტერესო შედეგს გვადებინებს. Scuzi aruit magram, misi naketobebi icinian, ibranchebian, sevdat icinian, kocnac, ulași cakutac, itel pomada sa tchmarobet, zalian ubraluebi arian, a iseti kolarum gaaketeps, kolas tavisi khasiati aks. Icreb serc magram arazdrus aricis ragamoa, rapers miigheb cikuri, ra khasiaze dačdeba. Cikursas tavisi khasiati aks, ziteli kolaze cirveuli peria, amitomac darkas red keramik. Ცუნებულები უყარს და იდეაც აქვს. Წუნიანი ნამუშევრების, აი რაღაცა ესეთი ის მინდა თუ მოვაბი თავი როდესმე. Წუნიანი ნამუშევრების ხო გამოფენა მინდა გავაკეთოთ. Magram როცა რუსთაველის გამზირის პროექტზე დაიწყო მუშაობა, ზუსტად იცოდა რა და როგორი უნდა ყოფილიყო. Აუცილებლად ავაქალაშვილის მინიატურები. Მერე საბჭოსთან ერთად ყველა დეტალი გაიარეს, რომელი აფორიზმი ვისი თარგმანი უნდა ყოფილიყო. Კერამიკული აბრების დიდი ნაწილი უკვე რუსთაველზეა და ეს ის არის, რითაც ამაყობს. Ეს არის ერთადერთი, მე მგონი, რაც მიამაყება. Ეს არის რუსთაველის გამზირი, აქ არის ორენაზე, ქართულად და ინგლისურად ამონარიდები. Aphorizmebi,
Da, ეს არის თავაქარაშვილის მინიატურები ამ პოემის მიხედვით. Კიდევ ერთ ანალოგიურ პროექტზე ფიქრობს ინოლა გურგულიას ქუჩაზე და იქაც იცის, როგორი აბრები უნდა გააკეთოს. Ინოლა გურგულიას ქუჩა არის ჩემი ყველაზე საყვარელი ქუჩა, სადაც მინდა რომ ნოტებით გაკეთდეს, თუ კიდევ მოგვეცემ მასაშუალება. აი სიმღერით რომ ჩაიარო ეს ქუჩა რაღაცნაირად ღიღინით ინოლას სიმღერების. Თავიდან ვითომ თავშეს აქცევი იყო, ერთგვარი თერაპია, მაგრამ ნელ-ნელა გაჩნდა შეკვეთები, სრულიად სხვადასხვა ნივთებზე, პროდუქტზე, ხან კორპორატიული, ხან კერძო, ხან რესტორანი, ხან სახლი, ხან სუვენირი. როგორც კი გავხსენით, სახელოსნო პირველივე შეკვეთა მივიღეთ კაფე ნელიკოს ინტერიერს. გავაკეთეთ აი ყველაფერი დაწყებული ხელსაბანებით, დამთავრებული ჭიქებით, თეფშებით, თანათებით, კაფელებით. იმედიალს დაუმზადეთ. Корпоративული შეკვეთა იყო. Გაგვიკეთებია გიორგი იოსავასთვის ჭურჭელი. Ეს არის სალობია ბიას ფლობელი. Адრე მაღაზიაზე და შოურუმზე ფიქრობდა, მაგრამ პანდემია მაჩვენა, რომ სულ არ ყოფილა საჭირო. მისმა კერამიკულმა ნიღბებმა ეს შარშან დაამტკიცეს, როცა ყველა გაიყიდა. ყველაზე მეტად ადამიანების ხატვა უყვარს. ეკოფა დანაკლისიაო ამბობს. მის ნამუშევრებში ხასიათს ყველაზე მეტად ნახავ. მისი პარტნიორი უფრო ფრაზებს, მესიჯებს ირჩევს. ასე გადაინაწილეს რედ კერამიკის ხელწერა. Მე ვფიქრობ, რომ აი ადამიანის მნიშვნელობა იმდენად მნიშვნელოვანი გახდა ჩემთვის. ადამიანების ყოფნა ირგვლივ. Რო აი რაღაც მომენტში აი აქ მოხდა ზუსტად ვთქვათ აი ეს ყოფნის მომენტი რო ვართ ადამიანები ვარსებობთ და თეფშებზე, ვაზებზე, ყველაფერზე მქონდა ეს მოთხოვნილება. შეკვეთიდან შეკვეთამდე ვიზრდები თუ ამბობს, შეკვეთა რუტინაც ხდება, მაგრამ მერე იწყება ექსპერიმენტები. თიხა კი ის მასალაა, რომელიც მუდმივად გაძლევს განახლების საშუალებას. თვითონ თიხა იმდენად რაღაცნაირი მასალაა, კეთილშობილური მასალა, იმიტომ რომ თიხას არ აქვს აი ეს ვთქვათ გაგიფუჭდა და არ არის გადასაგდები. შეგიძლია ყოველთვის წყალში ჩადო და დაუბრუნდეს თავის პირველ სახეს და თავიდან მოგცეს შანსი, რომ ახალი რაღაც გამოძერწო. ახლა უკვე იმ საბუდარელი თიხის ოსტატისაც კარგად ესმის, ბავშვობაში რომ ეცინებოდა. თიხა მღერისო. თიხა მღერის, აუცილებლად მღერის თიხა. ასე გადაიკიდებს ხოლმე ლარნაკს მხარზე და ახალი თეატრის არტ მაღაზიაში სკროლვით მიაქვს. Театრი პირველი სიყვარულია. 15 წელია დოისთან ერთად მუშაობს. ახალ შენობასთან ერთად ახალი სივრცეც გაჩნდა. თეატრში არტ მაღაზია იქნება. ქართველ არტისტებს შეიძლება საკუთარი ნამუშევრები გამოფინონ და გაყიდონ. ჩვენი სპექტაკლების მოყვარულ მაყურებელს ექნება საშუალება, რომ ამ სპექტაკლების მესიჯებით, საინტერესო იდეებით დაწერტული სუვენირები შეიძინონ თავისთვის საჩუქრებად, საჩუქრების მაღაზია. მისი ბოლო 15 წელია. ყველა სპექტაკლის აფიშა და პოსტერი, რომელიც მუსკომედიაში დადგმულა. მთავარი სათქმელი უნდა დაიჭიროს და აფიშაზე უნდა გამოიტანოს. სანამ მაყურებელი ნახავს, სპექტაკლის იმიჯი უნდა შექმნას. ესეც მოსწონს. თეთრი კედლები ნელ-ნელა ახალი სპექტაკლების აფიშებით შეივსება. მთავარია თავისი საყვარელი საქმეები აქვს და ზუსტად იცის, რაში ყოფილა ბედნიერების დიდი წილი.